მოგესალმებით მეგობრებო, ჭამე ან აჭამის შემდეგი სპეშალ ეპიზოდით დავბრუნდით. სპეშალ იმიტომ არის, რომ ეს ლევან კვარაცხელია არის ჩვენი სტუმარი. დიდი მჭამელი, მე როგორც ვიცი, როგორც ამბობს ხოლმე ჩემთან. ნაჭამი მოვედი მე ამ გადაცემაში. ნაჭამი და გადავლებული. ეს ხო არის რომ ის რაღაცა ფეხი მტკიოდა რაღაცებს რო იმიზეზებენ ხოლმე რა. ნაჭამი მოხვედი მაგიტო? რომ ნაჭამი მე გააპრავ. სანამ დავიწყებდით, წესები ამიხსენი, კარგად რომ მითხარი. მე აგიხსნა? შენ არ მითხარი რომ წესები ამიხსენი. მე აგიხსნი ცუდად. ესე იგი, სულ იქნება 8 კერძი, რაც იფსაც აირჩევ, იმდენი იქნება ყუთში მერე ის. ოღონდ რა იქნება არ ვიცით რა, რაღაცები გვეცოდინება, რაღაცები არ გვეცოდინება. ეს არის ჩელენჯი, რომელიც არის მაყურებლის დაწერილი ჩელენჯი რაღაც და შეგიძლია ამით აიცილო რომელიმე კერძის ჭამა რა, მაგალითად რაც არ მოგეწონება, მერე ჩელენჯი გამოიყენო და მაგით ჩაკეთულება ისე რა, ფულს მოიგებ. ანუ ჭამის მაგივრად რაღაცას ხო, რაღაცა შეიძლება, ხო, არ ვიცით რა იქნება, ჩორტი ოსმა. სამ წუთში თუ შეჭამ რაღაცას 150 ლარი დაგერიცხება შენ ანგარიშზე, თუ ვერ შეჭამ 100 ლარი დაგაკლდება. ეს პლუს მინუს გვაქვს. შეიძლება მინუსებითაც წახვიდე რო რამე რა. ანუ მე შემა დასადები მქონდა. რაღაცა მოსატანი შეიძლება გაგიჩიტოთ. სამი დახმარება გექნება, თვითონ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ რა. ოღონდ იქნება აქედან შეიძლება იყოს ულუფის განახევრება, ულუფის გადაცემა, ან პლუს 100 ლარი თუ შეჭამ იმ კერძს მოცემულ დროში. ძალიან დიდი მადლობა რომ ესეთ სიტყვებს ხმარობთ. ულუფას? კარგია. აბა ორ ცის მაგივრად, ორ ცის მაგივრად ორ ცია რუსული არა. ვინ იწყებს ხოლმე მაგაზე ადრე ხო ის ქონდათ, ვის უფრო მეტი ხინკალი ქონდა ნაჭამი, მაგით ვარჩევდით ხოლმე. მოდი შენ აარჩიე კერძი და ვთქვათ ჩესნად ვის უფრო მეტი ნაჭამი აქვს რა, რომელი კერძიც გინდა? ხინკალი ავარჩიო? თუ გინდა რამე სხვა იყოს მე. პერაშკი. პერაშკი? აი ისევ რუსული სიტყვა, ღვეზელი. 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 რამდენი ღვეზელი გაქვს ნაჭამი? 35. გულწრფელობა მოიბი ეგრევე? მართლა, მართლა. დაიწყე ძმაო, რავი არ ვიცი. გენდობი. არა, მართლა მაქვს ნაჭამი. ვა, ბიჭო, 35 ღვეზელი? ბავშვობაში და მე სასწრაფო მძიმს გადამარჩინე. კაი, სანამ ეხა კერძებს გავხსნით, შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომდგენი არის ლუდისა, ჩიფსი ლუდისა, მერე ნაკრებსაც გაგატანთ ამ ჩიფსების და შეგიძლია ხო, შეგიძლია მაინც რავი, ერთი არაფერს არ გიზამს, თუ გინდა. ბავარია, ჩვენი მეგობარი ლუდი, შეგიძლიათ დააგემოვნო, ან მერე საჭმელს მიაყოლა ხოლმე და ეხა კერძები გავხსნათ. ლუდი აშიებს, მე მაშიებს სხვათა შორის. რა იქნება კერძები ვნახოთ. წიწაკა, სტაფილო, კითხვის ნიშნის ქვეშ შეიძლება რაღაც კვერცხი კაია, დღეს არ მიჭამია. წიწაკა მაგარია. ბუბლიკი. ბუბლიკი კაია. ტარტი, ტარტსაც შევჭამ, ჭვიშტარი, ჭვიშტარს რო გავდა, კითხვის ნიშანი ისევ. ცუდი საჭმელია. ჩერი. ჩქარა ვერ ვაზის ტოლმა, აი ხინკალი ძმა, კი ბატონო, ხინკალსაც და ბროწეული როგორ უნდა იყოს, ეს სათითაოდ თუ მთელი და უნდა გავარჩიო სამ წუთში თან. აი ბროწეული და მჭადი არ მომწონს. ჭამით ყველაფერი შენჭმა, ალბათ რთული საჭმელი იქნება, მჭადი თუ ბევრი იყო. შენ გახსენე პირველი ციფრი. ოთხიანი მევასება. ოთხ ამ წითელ ღილაკს. აი იტოგში კერძი რო შემოვა, მე შემიძლია წაგართვა, ანუ შენ შეგიძლია მომატყუო რომ ან ეს არის, ან ეს არის. ანუ გითხრა რომ მე შევჭამ. დაგებუქრო ცემით და მაგით. მე შემიძლია რომ წაგართვა, შენ შეგიძლია ჩემ არჩევაზე მერე ნებისმიერი კერძი წამართვა რა. და მე ჩამეთვლება ეს ყველა თუ შევჭამე. მაგრამ შენ შეგიძლია მომატყუო. მე თუ არ მინდა რა უშუალოდ მომატყუო. უნდა მომატყუო, სხვა რამე დევს, ესე დევს, ისე დევს რაღაცები შეგიძლია იმაიმუნო. დიდი ხანი უნდოდა. და არ ვიცი რავი აბა. რა არის მითხარი აბა? რომ მომატყუე. გესიამოვნება. მესიამოვნება? წიწაკა. რატო? ეგ პირიქით გაქცე. ოთხი წიწა, ოთხი წიწა გეშექი იცი. აი ესეთია რა, აი როგორ გითხრა. გრილი სვეჟი. გრილი და რუსული სიტყვა ვიხმარე. მოდი ამ ეხლა ხო იცი რომ წამ პატივს გცემ და რაღაცა წაგართვ. წამართმევ? საღო ძმაო. რა არის? შენ გენაცვალე. ოუ, ჩემი კაი ტარტი. თან ოთხი წამი რომ არის. აი რა მაგრა იწყებ ხვდები? ეგრევე გული გაქვს ამსუყევა, აი რა ვიცი. ბიჭო, არა უშავს, ოთხი წელს დედას უტირებ, აბა სახეს გაუხევ. დავლე. ბაზარი არ არის, თუ გინდა დაგეხმარები. ლუდი უხდება, ლუდი უხდება. მე მართლა მივაყოლებ ლუდს ეხლა ამას. რა უხდება? თუ გინდა მოასხი ცოტა. 3 2 1. ფუში. ერთი ჭიმით ვერ ჭამ? ამას სახეს გაუხევ. პირდაპირ რო ჩაიდო ერთი. მაგ დიდებს ვერ ვიდებ მე. პატარა რამდენს გინდა? ეს მამხელაა ჩემ. ეს ნემრიელია. გაგისწორდებოდა. ბაზარია. შურ შენ ძალიან. აი მომინდა ეხლა რო ჭამ. მომინდა. ძალიან მაგარი. ეს ყველაფერი მაქვს ხო? შენ რა გეგონა ის? ნუ ჭალავთ ყველა ძალიან კვერცხი. კვერცხი სიამოვნებს ხო მერე? მე კრემი არ დატოვე. მე გავწერიკავ. მეტი არა გვაქვს. ვერ ვასწრებ. გითხარი, ტარტიო ისო რა პრობლემა არის. ის ბოლო ეგრევე ჩაიდე რა. ბოლო რატომ ეწევა? ჩაგეტევა. გაგეხმარები. მივაწვევი. აი ხინკალს ვჭამ ხოლმე ერთს ეგრევე. ხინკალს კი კაცო. პროსტო ეს რთული ყოფილი, ესეთი დიდი ტარტი მე არ მინახავს. ეხლა ბოლოს ვისიამოვ რა. იყო მარტო. ო, ამაში დრო გაგივა. წალ-წალკე უნდა ჭამ. მიდი, მალე. მალე, მაგითი აიღე ვაფშე. აქ ჭურჭელი არა გვაქვს ხო ხელით არის. გაჩერა რა. ჩანგალი რაღაც. 28, 27, 26, 25, 24, 23. არ დატოვა. ბრავო ძმაო. ტარტი კაი იყო. კაი, მიდი, მე აღარა ვარ დამშეული ეხა. შენ აღარ გშია ხო? არა, არ მშია რა. აქედან საჭმელად მივდივართ მე. დავაი. სამი. სამიანი. სამი რაღაც იქნება. სამი რაღაც იქნება ამის უკან ნებისმიერი, რავი, არ მიხ. იმედი მაქვს რომ სამი ცალი ბროწეულის მარცვალი არ იქნება. რვა მეთქვა მე ეს. რაც კიდე ის გეთქვა, რა, შემდეგ. რვა რომ მეთქვა, რვა ტარტი იქნებოდა? არა, რვა ტარტი არ იქნებოდა, უკვე გათვლილია რომ ამის უკან რაღაცა არის ამდენი რა. სო, სო. ოქ, სტაფილო იქნება პიზდეც საჭმელი. აბა ვნახოთ ეხა რა არის. ამას დავიტოვებ. ვიტყუებ, ჩემ ჯერზე. აი დავიტოვებ, რო კაია. მარტო ჩაჭმადი არის. აი ლოგიკურად რა შეიძლება იყოს. მაგეთ არ არის, აქეთ არის. კაი გაჩერდა. მე შევჭამ. შეჭამ? კი. ვერ შეჭამ. შევჭამ. სამია რა, სამია. დავაი გართული. მიდი გახსენი ნახე რა. ძალიან აუ, აუ, აუ. ამით მივხვდი რაც მისურვა, მაგრამ ავიტან. კაი ბაზარი არა, რა უყურე. მე მეგონა ეს რა. აა სამი ეგ ძალიან მარტო ისე. ეგ იქნება რვა. მეც ტკბილით მომიწია დაწყება. ის ხო არ გინდა რა ქვია? რა? ჭიქა და ლუდი და ჩააწო. კი. მართლა, ჩაგირთო დრო უკვე? გაიტა მაინც ჭიქა. აი მე გეუბნები, კე კაი იდეა. თეფშზე დაასხი და ჩაპრეს. მაგას თუ დატოვებ ხმას არა რაღაცები აქ გამოშვებული. კუდი აქვს თუ რა არის ეს ვაფშე? ბრეცელი. ბრეცელი. მამით რო შეხედა პირველად ბრეცელი. ჭამ ბრეცელს ჩავიფიქრებ ძმაო. 3 2 1. ე, კარგად უნდა ჩაალბო წესს. სანამ კვარა წვალობს, მე გეტყვით რომ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო თუ მოგწონთ და დაგვიწერეთ რავი რაც გესემა ჩელენჯები დაგვიწერეთ რამე სასაცილო. ცხარე, ცოდნეს გაუხარდება. თუ მოუვა აურეებს ჩალიჩობს ჩემ. აი გამოყოფილი და სანამ ამას შეჭამ ის ჩააწე და დატოვე რომ დარბილდეს. მომენტ დაგეხმარები თუ გინდა. აა ნახე რა კარგად გაშალა. დაგიჭირო მაინც აი. ვა, არის შანსი ჭამის თუ ვერ მოვა. შანსი არ არის? გაგისინჯავ რა. აუ, არა, შანსი არა. არ არსებობს. ამართვა ბიჭო, მინდაო. გავამგლიჯა რომ არა, იქ მე უნდა შევჭამო. ეს რა არის? ლუდმაც არ გამოუკეთა გემოდაჟე, აი საშინელებაა. დანებდით ბრეცელის ჭამას, ხო? შესანიშნავი -100 ლარი კვარას. მოსატანი. ეხავე თუ გადავიხდი 80 ლარი არ არის? 10 დღის განმავლობაში მაგრამ 20% დაგაკლდება. ხა გადავიხდი. ერთი 10 წუთი უნდა ამის ჭამას. 10 წუთი რა მე მართალი გითხრა, მაგას ვაფშე არ შევჭამდი. ეს იყოს აქ და მე რომ მორჩება გაგისწორდება. გადაცემა რომ მორჩება მე შევჭამ. აი ეხა შენი არჩევაა და შენ ლუდში მოხაშული ბრეცელი. ბრეცელი ვერ შეჭამე. შენი არჩევაა და შენ უნდა რვა. რა იქნება. რვა? ეს ხო ბოლომდე უნდა კი. მიდი ნახე კვარა, აბა რა არის და ხარი გესიამოვნება თუ არა რომ დააგემოვნო. ამას დავიტოვებ დიდი სიამოვნებით. დაიტოვებ დიდი სიამოვნებით? მოდი ეხა მე რადგან პირველ შემთხვევაში ვიყავი, ეხაც დავრჩები და რვიანს დაგიტოვებ შენ. აუ, გაუსწორდა ძალიან კაია რაღაც ხო? ცოტა, მსუბუქა კაცია. არ არის ცოტა. აა, სახეს გაუხევ ახლა მაგას შენ. შიოდა რა. ტელე რაღაცა ძალიან ცუდი გახდა. კიდე კაი არ ჩალბა. ამ თავიდან. აუ ძალიან ცუდია. მართლა? 1 2 მალე ჩართო იმან. აუ დალია ეგრევე ის ერთი ცალი. არა, ამას მარტივად შეჭამ ახლა. მემრიელია თან? თუ ნიჩივო თუ არა უშავს. მაგრამ რას გევასება ვაზის ბოთოლში გახვეული. შენ თავი დამიქნიე ახლა არ მოგაცდენ მე თან უბრალოდ ეს გამიკეთე ხოლმე. ნუ მოვა. ეს კეპი თავიდანვე ნახე მე ხარ მოუძე მაგ შენ მერე შეგილია ხო იცი ეგ და მე ცოტნეს არ უშველა წინა გადაცემაზე მაგრამ კაი აი ესე მოხვალ სტუმრად დაგაპურებთ, აი კვარა ცოტა ნაჭარი მოვედი, მაგრამ მაინც მშიაო. ტრადი სულ სუშია ეხლა ამას მაინც ხო. მა მომაშია. ლუდმა რა დალია? ლუდმა თუ ბრეცელმა. ლუდიანმა ბრეცელმა. მე მგონი არა მოვასწრებ ყველა ვარიანტში. ნუ უკვე აღარ უსწორდება, მაგრამ აშკარად რა. აი ბოლოს ერთი ცალი რო რჩება, კაია, უკვე სიამოვნებაზე რო გადადიხარ, ეგ კაია რა, რო იცი რო უეჭველი შეჭამ. შეიძლება ვეღარ მოვასწრო. ეგრე ნაზად თუ ხეჭავ. გათვლილება ხარ. ეხა შენი არჩევაა, ხო? თუ შენ აირჩიე, ეხა რვა შენ აირჩიე, ჩემი არჩევაა და მე უნდა ვნახო რა არის. მაგას სანამ არ გადაყლაპავ, არ ითვლება. ბოლო წამზე უნდა გადავყლაპო. მე მაგას როგორც ჩიჩიას ამოწმებთ? ჩიჩი აბა აი, შეჭამა ფინალშია, აჰა, ეგ არის. რვა ცალი არ იყო ეხა ისეთი ის, ხო? სამ წუთში ჩვეულებრივად შეჭმადი იყო, მაგრამ ხო არ გაივსე. არა, მე თან რა იყო, იცი, რა ვითამაშე, რომ კი წაიღებს თქო რა, შენ გაგისწორდებოდა. აა, გინდოდა რომ მე ამეღო? კი, ტარტის მერე გაგისწორდებოდა. კი, ტარტი და ის უხდება ძალიან. პოლობა ვაზში გახვეული. მოდი, მე ავირჩევ, შენ ხო აქეთ დიდებს მიაწიქი. მე პირიქით იქით წავალ. ორიანი. ო, დავაკვირდეთ რეაქციას. წურა? ლუდის გემოც გააფუჭა. კარგი და მომპარო. ხინკალი იქნება და. ორი ცალი არ არსებობს. ორი ცალი ხინკალის ჭამა სამი წუთი. აა, ის იქნება, ვიცი რაც იქნება ჭადი. ჭადი? არა, ჭადი არ არის. არა. არა, ჭადს შევჭამ ორ ცალს. ყველა ვარიანტში მჭადია და ჭამა. ან სტაფილოა, ან მჭადი. კითხვის ნიშანი შეიძლება იყოს. კარგი, ნე 50 ლარი გაქვს, თუ გინდა შევჭამ. სტაფილო არ მინდა, არც მჭადი. ხო და იქნებ სხვა რამეა. შევჭამო, ჰა ბოლო ცდა გაქვს ეხლა. ჭამ, ჭამ. ჭამო, და ბოლო ცდა გაქვს. ხო არა, აღარ გკითხავ. ორი ცალია და ჭამ. აღარ გკითხავ იცოდე. არა, ჭამ. აა. არა, ის მგონია რა. ჭადი. რა, ჭადი. აუ, ეგეც ხო, ვერ ვჭამ მაგას. უეჭველი წაგებულია. ამის შეჭმა ერთი ცალის კიდე შეიძლება. ორის არ მგონია. მინიმუმ მურტალი საღეჭია ძალიან. დახმარებას გამოვიტანებ. ესე პირდაპირ იმას ქნა გავუშვა, ჰა? ხო, ეგრე? და მე ეგრე რომ. მე გამოვიყენებ დახმარებას ჩემ საყვარელ ფერს, წითელს და წითელ ლუდისას, იმიტომ რომ ყოველთვის წითელი მე მინდოდა. არ მაინტერესებს. მიდი რა. აბა რა! ეს რა არის? წავალ. აბა რა! მე ავდგები და წავალ ძმო. რა პონტია? მე რა შუაში ვარ? ეხა შენ უნდა შეჭამა. მეც გამოვიყენებ მაშინ დახმარებას. ჩელენჯი შეგიძლია გამოიყენო. არა, არა, დახმარება მინდა. დახმარებაში ეხა შეიძლება იყოს განახევრება, ან თუ შეჭამ ამას ორივეს, პლუს 100 ლარი რო დაგემატოს რა. 250 იმის რო ჩელენჯ. ჩელენჯ. ჩელენჯს თუ გამოიყენებ, რაც ამოვა ჩელენჯი, იმას შეასრულებ და ამას აღარ შეჭამ. ჩელენჯი. ჩელენჯი. ქეთი როსტიაშვილი ყველაზე ცხარე ჩიფსი ჭამოს და სამი წუთის განმავლობაში არაფერი მიაყოლოს. ეს შენთვის ჩემი აზრით პრობლემა არ იქნება არანაირი. არა, ამას მართლა ჯობია. და ლუდისას გვერდზე უნდა მოგვწეროთ, რომ მიიღოთ ორი ნაკრები ჩიფსი ლუდისასი და ბავარიის. ლუდისას აქვს ცხარე ჩიფსი? ეხა როგორ იქნება, იცი? ლუდისას მოვრთავთ ცხარე სოუსით და ეგ უნდა შეჭამო და სამი წუთის განმავლობაში უბრალოდ არაფერი არ უნდა მიაყოლო. ბრეცელი შეგიძლია. ბრეცელი. ჩემი აზრით არა, ამას არ მივაყოლებ. ურჩევნია რომ არ ქნას ეგ. ბიჭო, იხწნება მე. ეს მიმაქვს. როგორი გულებით არის მოსხმული. მართლა? თუ დაემთხვა უბრალოდ ეგრე ლამაზად. დროს ჩავთოვ, შეჭამე და სანამ დრო გავა, მანამდე არაფრის მოყოლება არ შეგიძლია რა. სამი? იცი რა უნდა ვქნა, მოიცა ეს წამო. ერთად უნდა. ესე. აჰა. დამალო, სიცხარე უნდა დამალო. ხო. 3 2 1. ჩახრამონა. აი ამისთვის ცხარე ეხა არ მგონია რომ პრობლემა იყოს. მე გავსინჯე გუშინ ეგ და საკმაოდ ცხარეა, მერე ცოტა მოაქვს კიდე. მაგრამ მაგდენად არა. რომ წაიშალო. სტაფილოს ჯობდა. სტაფილოს ვერ შეჭამდი, პროსტა შანსი არ იყო. კარგად ხარ? არ ხარ კარგად? ის თუ გინდა ის მიაყოლე. რა ქვია? არა, ლუდი არა კაცო, ის რა. ბრეცელი მიაყოლე თუ გინდა. გახწნილი ბრეცელი. ოღონდ ქვედა მხრიდან მოეჭველი. ბიჭო, სულ ხო კარგად ხარ? აღარ ლაპარაკობს, ვაფშე ხმას არ იღებს. გაშეშდა. სო? კარგად ხარ? დავკარგეთ? ბიჭო, ძალიან მოიტანა მე მგონი ეხა. კი, მჯერა, კი, სახეზე გეტყობა რომ ეგრე ხარ. სო, hard mode-ზე გადავიდა კვლავ. აუ, აქეთ, ახა აქეთ თვალზე არ ვარ, აქეთ თვალიდან ცრემლი მოსდის, მაგრა არ ჩანს. აუ, გეხვეწები გამასინჯე რა. ენა უსვა. აი დამისხავენ ჩიფსს. როგორც ჩემი კვარა იტანჯება. რა. არ მინდა შენ მართლა ხმის ამოღება. არა დაიკი. ეხლა მეც რო დავმუნჯდი. ორივე რო ეგრე ვისხდეთ და წავა სამი. კაია კვარა ესე ყოფა? კაია? ცხარეა. მაგრამ შენგან განსხვავებით მე შემიძლია რომ მივაყოლო. მაგრამ არ მივაყოლებ, კაი. მეც დავიტანჯები შენსავით. ეგ არ უნდა ქნა. რა? არ უნდა ჩაისვამთ, ხო? მერე უფრო იმაშობა გეწვება, ხო? არა, ეგეთი არა. შესრულდა კვარა. უი, რა ცოტა ციფრები. ზუსტად სამწუთიანი იყო მგონი ის. რო ეს სიმწარე, ხარე შენთვის ეგეთი ის არ იქნებოდა. აი ზატო ეხა წიწაკა თუ ამოვიდა, სადმე უფრო მარტივად შეჭამ რა, გახურებული ხარ. ანუ ისეთი როგორ არ არის ცხარე ცუდია რა. ცუდი კი არა, პირიქით მევასება ესე რო ვარ. ენა მეწვის. შენ უნდა ერჩივ, ვაგებ ეხ. გადმორთე ისევ ნორმალზე. დავაი. 7. დავაი. დაცხე. ეხა ჭამა დაასწორებს. ხო ამწარე? ბიჭო, კი, საკმაოდ. შენ ჩემზე მეტი ჭამე თან. ეხა მე ერთ ცალზე დავასხი რა და შენ სამი ცალი რო ჭამე ერთად ბევრად ის იყო რა. რა, კაია რა. ეს თუ გევასება ცხარე გაგისწორდება. მე მაგალითად მგონია რომ ლუდსაც რო აყოლებ ან ამ სითხეს უფრო იმას შვება დაჟე კიდე. სიცხარე მთელ რძე პირში, აჰა, წყალზეა ხო ეგ? ხო, რავი რაღაც. მე ლუდზეც ეგრე ვარ, მაგალითად ლუდსაც რო ვაყოლებ, პირიქით მგონია რომ უფრო ცხარე. ძალიან ცხარე რომ მიმყოლებია. რა, წავიღო? რა სახით მეუბნება? შემიძლია დავიტოვო არ 7, წეგან შენ 8 ცალი ისჭამე. მეორე დიდი ციფრი რადგან არის, მაგრამ არა, არა. რა არის? არის რამე რაც ხატია? ვერ გეტყვი. ვერ მეტყვი? აი ეგეთი რაღაცების წაღება უფრო მინდა ხოლმე. იქით. აი ეს? ან ეს. ო, არა, არ ვიცი. დავაი წავიღე. წაიღებ? წაგართმე. არა, არ წაიღებ. დამიტოვე. გეუნებ, ბოლო ჯერ გეუნებ, დამიტოვე თქო. რა, დამიტოვე. არ წაიღო. არ გინდა დამიჯერე. აი დავაი პირველ რაც გამთქვი წაგართმე, მეთქი წაგართმე. არა, არ წავიღე. ჰა? არ წავიღე. გინდა, მართლა თუ გინდა მithხარ. დავაი დაიტოვე მაშინ. რა ბედნიერმა გახსნა რა არის? ეს რა არის არ ვიცი. უმი კარტოფილია? კარტოფილია? უმი? უმი? რა ბედნიერმა დაიტოვე რა გინდა. მე ნაჭამი მაქვს ეგ უმი. ეგეც ერთი ცალი ჩადი გაიქრწნება თუ არა ვნახო. ბიჭო, შეიძლება ჭამა? მე მიჭამია ძმაო. დაჟე კანიანი მიწიანო რა. ახალი მოწამლული კარტოფილი. არაფერი არ მომსწრება. არა, არ შევჭამ. მე ვაშლი მეგონა. მაგიტო იყავი ბედნიერი? ბიჭო, ხო, რა ერთი ვაშლს მივაყოლებ. დახმარება, დახმარება. მაგრამ შეიძლება გაგინახევრდეს. თუ გაგინახევრდა ერთ ცალს მე მოხპარ რა დაჟე. ბიჭო, ვაფშე არ მინდა ერთი ცალის ჭამაც უმის რა. არა, იმენა ვერც ერთ პონტში ვერ შევჭამ ამას. ვერც ერთ პონტში? ვერა, არასდროს არ მიჭამია უმი რა. ეგეთი მარტივია? სამ წუთში შეჭამდი ჩვეულებრივ. მოდი მწვანეს ავიღებ მაინც სიმწვანის ამბავში. კაი, თუ შეჭამ, იმიტომ 100 ლარი დაგემატება, მაგრამ მე რამდენადაც მივხვდი, ექვსი ცალის ჭამას არ აპირებ შენ. სამ ცალსაც არ შეჭამდი? არ გაურისკავდი, შანსი არ იყო? არ არის ეგეთი მურტალი საჭმელი. რა ვიცი, მაგრამ აი პატარა რაღაცა ისა მაქვს. ზიზღი კარტოფილის მიმართ? უმის ხო. კაი, კვარამ აქ იყო ვინმე ჭამა გადაცემაში. მე ვჭამი ამ წამს. აა, всё. კაი, ამ უმი კარტოფილის მაგივრად ესეთი ჩელენჯი იყოს, რომ ჩაგეთვლება ეს შესრულებულად ერთი ფერი აირჩიე ჩიფსი. და პლუს 100 ლარი? 150 რა. კი, ესეც იქნება. კაი, მთელი შეკვრა ჩიფსი. არ ვიცი, მე არ მიცდია და არც არ დამიჩნია. ის მწვანე მოვჭამო? რომელი ფერიც გინდა? იყოს რა. სამარილეზე მარილიანი ყავა. გინდა თეფშზე დავყაროთ და ისე ჭამო თუ ესე რომ მიტოვო. ნუ გამიჭირდება, მაგრამ ლუდს მივაყოლებ ხოლმე რა. ესე რომ მოვასხა. მიდი როგორც კი, აი ეგ შეჭამე თეფშზე რაც არის და რაც გინდა ის მოასხე. თუ გინდა დაჭყლიტე და ჩაიყარე. არა, რთული იქ. არა, რთული იქნება უდავ, თან ძალიან. მარილი ხო არ გინდა რომ მოვაყაროთ? მარილიანი. აი, მიდი. დავიწყო? ხო. აი მე მაინც მგონია რომ ვერ მოვასწრებ. მიდი, მიდი. 3 2 1. აუ, არა, მოასწრებ შენს ბაბას მიცავა. ღუდი გაგისწორდება, ან ის რა ქვია, ბუბლიკს რა ქვია? ბრეცელი. ბრეცელი ჩაატანინე ბრეცელს. აუ. შანსები, არა, ეხლა რა კვარამაც რა დიდები ამოჭამა. ნუ რაც იყო. და ეხლა 200 პისად დაერიცხე ბატო. კომენტარებში ისიც დაწერეთ ხოლმე რა, რაღაც აი უცნაური რა გინდათ, რომ შეიძლება მოხვდეს აი კითხვის ნიშნის უკან ან რაღაც რა, გაასწორებთ რაღაც უცნაური კერძების ან უცნაური რაღაცების დაგემოვნება. შესაწვავი კარტოფილი. შენ ეს კარგი გგონია და ეს არ გაგბერავს რო რამე? ო, ვაუ, მიდი, კვარა. გინდა? თუ გაგითავდ, მოგისხავ. ნუ, სახი გააწო, რა ვიცი, წესით ასწრებ. სანამ კვარა ჭამს უგემრიელეს ლუდს ჭამს, მომენტ ეგრე გამოდის. ჩიფს ლუდისას ლუდით. ჩვენი მეორე სპონსორი. აი ლუდი უკვე გალფსტორიშია შესული და შეგიძლიათ შეიძინოთ და იმედი მაქვს, რომ უფრო მალე ყველა მაღაზიაში იქნება და ყველგან მოდებული, სადაც საშუალება გექნებათ, შეხვიდეთ, შეიძინოთ და დააგემოვნოთ ლუდისა და ამ შემთხვევაში კვარამ მუსრი გაავლო ბავარია დასხმულ ლუდისას, ჩემი აზრით შეჭამა. აი ხა გადა. ეხა ცოტა ხანი დაჭირდება, რომ ღორი ვიყავ. ისე შეჭამდი ლუდის დასხმის გარეშე თუ გაგიმარტივა მაგრამ თუ პროსტა იმაიმუნე. არა, ვერა. კაი იყო ეგ. გაარბილა მანამდე. ეს არ გაარბილა ხო? ნახე, თვალები ამოვიდა. სულ მდგომარეობაში. აი, ურჩხულია. ეს რო იმას რომ დავაწველოთ, აქ არ გინდათ? ურჩხული არის ჩვეულებრივად. სალფეტკი რაღაც სალფეტკები ხო არა? დამბალი. შხაპი მინდა. სულ დაგვრჩა 3 ერთიანი, ხუთიანი და ექვსიანი ასარჩევი. დახმარება არც ერთ აღარ გვაქვს, ორივე გამოვიყენეთ. ჩელენჯი შეასრულე შენ. არჩევა არის ჩემი ან შენი. ძალიან საერთოდ გადაცემის წესი ეგრე. ან მე ვირჩევ, ან შენ ხოლმე. ჩემი ხო? შენია, შენი. კაი, მე ავირჩევ ექვსიანს. ექვსიანი ეთერში. ექვსიანი მე ზუსტად ვიცი რა არის. რა არის? რომ მოვაგეტყვი. სულ ხვდები რა. ჩასუნე და თუ გამოიცნობ, აბა. ჩამასუნინებთ? მიდი. ხის სუნი. ეს აჭარბებს. ახალი გალაკულია ჯიგარო რა და. არ გამოაღწია. არა და მე ვიცი რომ კვერცხია. წაიღე. ჭადი რო იყოს ექვსი, რა სისულელე. მე ხმას არ ამო. ხინკალი? ხინკალია უეჭველი. ან ექვსი კვერცხია, ან ექვსი ხინკალი. ექვსი ბროწეული იქნება ცუდი. ექვსი ბროწეული მე მგონია რომ ეს იქნება, აი. ეგ როგორ უნდა ჭამო, ჯერ მარტო გახსნას მოუნდები. არ ვიცი, მე მგონია რომ ცალობაში იქნება. თუ იქნება, შეიძლება საერთოდ არ იყოს. გამირწმუნი ბროწეული რო იყოს? ბროწეული რო იყოს გაგიც. აბა რას ვიზამ? რა მერე ჩართავ დროს. აბა რა. მერე ბროწეული არ არის. კოჭი უნდა ამეშალოს, ვიცი. რას? კი, ეს ეხლა რასაც უყურებ, კოჭის აშლასთან ძალიან ახლოს არის. მართლა? კი. არ მინდა. არ გინდა? დაფიქრდი. აი იყოს, თუ კაი რამეა ჭამე რა. არ არის კაი. მედი მე ჭამე. დარწმუნებული ხარ? კი. რამდენი პროცენტი? მე ხო ჭამე წეღან და ცოტა სამოვისვი. რამდენი პროცენტი ხარ დარწმუნებული? 100. 100%? კი. აა, ჭამე, ჭამე. არა, აქვს, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ეს თან ეს ჩერი არ არის ხო? ჩერისთან ახლოს არის, შუაში. ჩერის და დიდის ნაჯვარი არის ეს. ამას შევჭამ ჩვეულებრივად, თუ გაგიჭირდა მე შეგიჭამ. გინდა? ამას აკეთებ კვარა? ძირს დაგივარდება და მე ძირნაყარი უნდა ჭამ. ტუტყლიანი ხელებით წეღან ჩავყავ იმაში ტარტში და შევიზილე. ჰა, მთლიანად ბანაობ ხოლმე შენ? რა მე არ. 3 2 1. დებილობას აჭმელია მაინც. არაფერი არა, წყალია. ჯო, მე ბევრს ვაჭამ ხელს სასიამოვნო აღარ არის პროსტა. არა. გინდა ისე გესვრი ერთს და თუ დაიჯერ. გესვრი ერთ. დავაი. და ეგრე არ უნდა მესროლა რა. რომ გაგიწმინდო. აქ ჩავ იმას ვიზამთ. ო, აი, ჯიგარი ხარ. ტალღით გამოიჭერე. ესე ვიზამ. მიდი. აი აქ დავიტანე. ესე ვერ ვქენი. მე დავ, ესე აქ რო დაიხრჩო. აი, შურს. სო. 6 ცალი ჩერი. რავით ვისე. მაგარი. შენი არჩევაა ეხა ხო? ერთიანი ან ხუთიანი. წიწაკად შეიძლება იყოს ერთი ცალი ისე რომ გამწარდე პროსტა საჭირო. აა, შეიძლება აქედან არაფერიც არ იყოს, ხო? და შეიძლება კითხვის ნიშანი იყოს კი. კვერცხი რო იყოს ბიჭო, აი სუნი იქნებოდა კვერცხის, მაგრამ მე მგონი რომ კვერცხი ვაფშე არ არის. კაი, ხუთი იყოს რა. დაწყე. მე ვნახულობ ხო? კი, მე პროსტა მე ხელებს რო ვკიდებ, ხვდები რა არის და. დასუნე, დასუნე. ვაუ, რა ლამაზია. <laughs> ის არის, რა ქვია იმას მორთვას რას ეძახიან? სერვირება. სერვირება აქვს ძალიან მაგარი. ძალიან სერვირება რას აქვს? მაშინ ის არის? არაფერი ისეთი არ არის რა. მე ვაკეთე ხა და წაგიღებ ვერ შევებუები. შევჭამ, იმიტომ რომ მერე ჩემი იქნება და მე მეცოდინება რა არის. მაგრამ მე შენ წართმევა შეგეძლება რომ რამე. შეჭამ უეჭველი? რა გითხრა ხა ვერა. არ ვიცი. წავიღო? არ გინდა შენ? არ მინდა და შეჭამ საკაიფო. გეუბნები. კაი, წავიღო. დავაი. წაგართვე. კიდე რამე უმი თუ არის? არა, უმი არ არის. აუ, სამ წუთში ეს რა არის ჩემ? აა, ცუდი სერვირება აქვს, ნახე. მარტო სერვირების გამო უნდა ჭამო ეგ. რაში მოვტყუვდი, იცი? აა, მაგას უნდა ხუთში. ანუ ხუთი უნდა ყოფილიყო რამე. ანუ ხუთი მჭადი არ იქნებოდა, ეგრე მგონია რა, იმიტომ რომ ძალიან მართლა ლამაზად დევს რა. ეს ხო? აა მარტო ყველიც მაგარი მომტვალი საჭმელია. ეს შანსი არა. მეც მინდა ჭიქა დავუდი. What's this? საღო. მე არც ვცდიდი ძმაო. არც ვეცდებოდი. 3 2 1. თუ გინდა ჯერ ყველი ჭამე. მარტო? ხო. არა ბიჭო ძალიანა. რომ ანუ კაია? ჰმ? ეს გემრიელია, ეს არა. ცივი ჭადი შაქარია? ხო, ორ-ორი ქენი ხო. ტაქტიკა უნდა შეგემუშავებინო. არა რა, არ საჭმება. ეს ლურჯი ჩაწომა ეხა შემოვიდა თუ იყო ხო? არა, ეხა მე არ ვიცი, ჩავაწე რამე. აი ვიცი ჭადს სამ წუთში შევჭამო. მე მეგონა რომ ჭადი ერთი იქნებოდა რა. რა ბიჭო, ძალიან საღი შეუძლებელია. დაჟე ერთიც რთულია. შანსი არ არის. ხო არა, შენი ნება თუ დავეხმარები გუნდიშას მე ხო? ხო შეიძლება. ვერ მოერევ მაინც. ყველი უნდა და რა დამეხმარა. ძმაკაცობა. ცოტნე. ორიც ვერ შეჭამდით. არა. კაცი. მიდი 24 წამი გაქვს, მიდი, მიდი. შენ ამას შეძლო. ვა, საღო ძმაო, გააქრო. ლაშა გელაშვილი გინდოდა შენ, გააქრო. ერთი დაგვრჩა მარტო და ერთიანი დაგვრჩა. შენ გაქვს 450 ლარი, მე 200 ლარი. და მე ცოტა დავქვეითდი ეხა. იმიტომ რომ დამაგოიმე. არა, ვერ შევჭამდი რა. არა, შენ რო ვერ შევჭამდი, მე მეგონა რომ რაღაც ისეთი იქნებოდა, რაღაცა შევჭამდი. არ მეგონა კომბინირებული თუ იქნებოდა მჭადი რამესთან ესე რა. ვინმე თუ შეჭამს, მე ვაჩუქებ 150 ლარს. 200 ლარს და 200 ლარს მე ვაძლევ. რა გგონია ბატონო ლევან? კი, კალის პრობლემა არ არის. აი ერთი ცალი იქნება ვითომ. გინდა რომ მე ვჭამო? რავი, კი, რატომაც არა. მანე მე შემიძლია შევჭამო. რა უნდა იყოს ეგეთი წიწაკა? რაღაც შევჭამ ამას დედას უტირებ, ისეთი ვჭამე. კვერცხს შევჭამ. კიდე რა კითხვის ნიშნები აღარ არის. კითხვის ნიშნები აქედან არის რაღაც ურა. ჭვიშტარის პირობას მაძლევ რო არ არის? კი. და ერთი ცალი პრინციპში შეიჭმევა ჭვიშტარი თუა ისეთია რა. ისე რო რამე, არც ეგ არის პრობლემა. დიდი თუ არ არის ასე რომ ხელა. ხო, მაშინ შევჭამ. დარწმუნებული. კი, კი. თან ამდენი ჭამე შენ და ცოტა ხარ. შეჭამ. პირდაპირ შეჭამე ისე ხელით მიხვდი რა. აი მე რა მარტივია. დაგეხმარები ამის დაკეტვა. ცოცხალია. დარბის. არ გიკბინოს რა. რა არის, რა ფორმა აქვს? ეს რა არის? აქაც არ უნდა მივაყოლო? არა მიაყოლე რაც გინდა. ის ჩელენჯი იყო რა. ბიჭო ეს ხო იცი მწვანე წიწაკები როგორ არის? ხანდახან არა ხო ზოგი არის ხოლმე ვაფშე არაფრის გემო არა აქვს. იმიანად უნდა ვჭამო? ანუ აი ეგ მწვანეს რასაც ხედავ ეხლა ეგ უნდა გააქრო. ისინი მარცვლები. ეგ არის მწარე. პირდაპირ უნდა ვჭამო? ვაფშე ისე რო გადაყლაპო. რავი, რათ უნდა ამას დრო? არ ვიცი რავი ისე მაინც. ისე ლამაზისთვის. როგორ ჯობია ნახევარი. უნდა დავღეჭო? თუ როგორც როგორც გაგიხარდა. ეგ აი მიდი ჩართე. ეგ ჩავიდეს კუჭში. 3 2 1. აუ რა გაიმეტა ეგრევე თავი. არ არის ცხარე? ისეთი არა. რა შეიძლება დაბლა იყოს. ცხარე არის. ა კვარაცხელიასო წიწაკას ვაჭმევთ, აი არ მგონია რომ რაღაცა პრობლემა იყოს იმასთან შედარებით ნოლია. იმ ტობას, ტაბას, ტუბასთან. აქ თესლი გაქვთ რაღაც. დამეღვარა? გადმომეღვარა. აი შეასრულა კვარამაც ბოლო ჩელენჯი და შემილია? კი, კი. სახეც არ შეუჭმოხნია და 600 ლარი მოიგე კვარა დღეს. ცოტაა? ცოტა არ არის ჩემი აზრით ეხლა რაღაც ერთ-ორ წიწაკას რო შეჭამ და რაღაცებს და ის 600 ლარი არ არის ცუდი. არა და ვარში ვიყავი ძმაო, 100 ლარი მქონდა მოსატანი. თავიდან ეგრე დაიწყე ხო. აგერ მაყურებელმა მოიგო ორი შეკვრა მუდისა, ვინც გამოაგზავნა ჩელენჯი. და რავი, მე ჩემი ფეხები, მე წავაგე. გვიან პოლნი ყოფილა. გვიან მოაქვს. ო, კაია. დაგემშვიდობებით მალე, მადლობა ლუდისას, ჩვენ ჩიპს, მადლობა ბავარიას ჩვენ სპონსორს, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ეხლა წავალ კვარას მივხედავ, რომ გადარჩეს და რა სახე აქვს კი ხედავთ. მადლობა.